მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. დღეს ჩვენ გადაცემაში ორი სტუმარი გვეყოლება. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ყოფილი მთავარი პროკურორი არჩილ კვილაშვილი. მან დღეს წარმოადგინა პროკურატურის რეფორმის თავისი ვარიანტი, როგორც ისიც პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა, რომ აპირებენ პროკურატურაში რეფორმის ჩატარებას. Ჩვენ სწორედ ამ ვარიანტს მოვისმენთ დღეს გავეცნობით, რა სთავაზობს ყოფილი პროკურორი ხელისუფლებას, როგორი უნდა იყოს პროკურატურა, რომელიც ინსტიტუციურად დამოუკიდებელი იქნება. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, ჩვენი სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი. ჩვენ ვისაუბრებთ თავდაცვის სამინისტროს ეგრევე შექმნილ, ასე ვისაუბრებთ საკრებულოს თანამდებობის პირებისთვის ხელფასის მომატებაზე. Ես ამბები სტუმარს გამარჯობა ფატმარჩიო. დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. პირველ რიგში იქნებ მოკლედ გითხრათ რეფორმა, რომელიც თქვენ ორგანიზაციამ და თქვენ დღეს წარმოადგენთ პროკურატურის რას ითვალისწინებს და თქვათ რა არის იქ მთავარი და რატომ იყო თქვათ შეუძლებელი, როცა თქვენ იყავით თან უკვე მაშინ ამის გაკეთება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს კონცეფცია წარმოდგენილია იმ ჯგუფის მიერ, რომელშიც შედიან ყოფილი მოსამართლეები, პროკურორები, ადვოკატები, ის ადამიანები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდნენ პროკურატურაში და შიგნიდან ხედავდნენ იმ სისტემურ ხარვეზებს, რომელიც იქ არსებობს. კონცეფციის მიზანი არის, რომ მოხდეს სტრუქტურული გარდაქმნა პროკურატურის იმგვარად, რომ გაძლიერდეს მისი დამოუკიდებლობა და დაცვის უნარიანობა ყოველგვარი პოლიტიკური ზეგავლენისაგან, რომ გაძლიერდეს მთავარი პროკურორის დამოუკიდებლობის ადგილი და როლი სტრუქტურაში, რომ რიგითი პროკურორების დანიშნვა და გათავისუფლების წესი გახდეს დახვეწილი და მათი დამოუკიდებლობაც იქნეს გაზრდილი. კიდე შიდა სტრუქტურული გარდაქმნა მოხდეს იმგვარად, რომ სხვადასხვა დონეებს შორის ფუნქციები სწორად გაიმიჯნოს, პროკურორის დისკრეცია გაეზარდოს და ანგარიშვალდებულობის საკითხებიც დარეგულირდეს და გამოძიების საკითხიც გადაწყდეს. ეხა ბევრი სპექტრია აქედან. თავი ალბათ არის თავი პროკურორის დანიშნვის თემა, ხო, როგორც ვთქვი. ვისთვის როგორ? ანუ დამოუკიდებლობას ეს განსაზღვრავს ძირითადად პროკურატურას. ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანია, მაგრამ არა ერთადერთი. თავი პროკურორის დანიშნვა გათავისუფლების წესი პროკურატურის დამოუკიდებლობის განმსაზღვრელი ერთ-ერთი ძირითადი ნიშანი. კი ბატონო, და როგორ არის გადაწყვეტილი თქვენი პროექტის მიხედვით ეს საკითხი? ჩვენ ასეთი ხედვა გვაქვს, მაგრამ სანამ ჩვენ ხედვას ვიტყოდეთ, რეალობა ვთქვათ როგორია. 2008 წლიდან თავი პროკურორს ნიშნავს და ათავისუფლებს საქართველოს პრეზიდენტი იუსტიციის მინისტრის წარდგინებით. ასე იყო 2013 წლის ნოემბრამდე. 2013 წლის ნოემბრის შემდეგ პრეზიდენტი პრემიერმა ჩაანაცვლა, ანუ სხვა მხრივ იგივე წესი მოქმედებს. შემოთავაზება მდგომარეობს იმაში, რომ თავი პროკურორის დანიშნვა მოხდეს არა ერთპიროვნულად აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურის მიერ, როგორც ეს იყო 2008-დან 13-მდე და 13-დან დღემდე, უბრალოდ პრეზიდენტი იყო მაშინ აღმასრულებლის მეთაური და ეხლა პრემიერია, არამედ ყველა უმაღლესი სახელმწიფო ორგანოს ჩართულებით. ჩვენ სამი უმაღლესი სახელმწიფო ორგანო გვაქვს: მთავრობა, პრეზიდენტი და საქართველოს პარლამენტი. ჩვენი ხედვა ესეთი არის, რომ პირველ რიგში უნდა გაიწეროს დეტალური კრიტერიუმები, რომელი პირი შეიძლება იყოს გამოსადეგი ამ თანამდებობისთვის. გულისხმობთ პროფესიულ და რეპუტაციულ კრიტერიუმებს. რა კრიტერიუმებია ეს? მაგალითად, ასაკი 35 წელი, იურიდიული სპეციალობით მუშაობის 5 წელი, რეპუტაციასთან დაკავშირებით თქვათ, რომ ის მისი წარსული ქმედება არ იწოდეს ეჭვს და კითხვებს უფრო სწორად და ამ ხრივ განათლება თქვათ როგორ და რანაირი და ამ ხრივ პარტიული შეზღუდვა თუ არის. პროკურორი არ შეიძლება იყოს თანამდებობაზე გამწესების თანავე ის წყვეტს პარტიულობას, მაგრამ წარსულში რო პარტიული იყოს ეს პრობლემა. ეს დაუშვათ ბოლო 5 წელი არ იყოს პარტიის წევრი. არა, ეგ ამ წუთისათვის ესეთი კრიტერიუმი ჩვენ არ დაგვიდგენია. უბრალოდ ვამბობთ, რომ უნდა იყოს კრიტერიუმები და მინიმუმ ეს კრიტერიუმი არ უნდა ჩამოუვარდებოდეს უზენაესი სასამართლოს წევრისათვის დადგენილ კრიტერიუმებს. ამ კრიტერიუმების საფუძველზე და შერჩევაში უნდა იყვნენ ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციები, პროფესიული ორგანიზაციები და საქართველოს მთავრობამ, გუნდმა და არა პრემიერმა, თუნდაც ასე ვიტყვი,
unda shearchios aradnaklep tavroba archios mai tavroba ketqvit aradnaklep ori kandidatisa is unda tsarudginos sakartvelos prezidents sakartvelos prezidents pirvel variantshi am tsardgenili ori an meti kandidatidan is uchers romeli me matkans mkhars da tsarudgans parlaments an ar uchers arts ert matkans mkhars da ukanobrunos parlaments isev rata khelakhla iknes budish tavrobas rata khelakhla iknes tsarmodgenili magram და ეს პროცესი შეიძლება გაგრძელდეს მანამ სანამ პრეზიდენტისა და მთავრობის პოზიცია არ შეჯერდება და როცა შეჯერდება ეს პირი წარედგინება პარლამენტს. რამდენჯერაც. ხო ეს პირი წარედგინება პარლამენტს და პარლამენტის თანხმობის შემდეგ პროკურორი პრეზიდენტი მას დანიშნავს თანამდებობას. ესე იგი თუ ამ შემთხვევაში პარლამენტმა დაიწუნა, ისევ თავიდან იწყება ყველაფერი. ანუ სამივე ორგანო მონაწილეობს და ერთი მათგანის ნეგატიური პოზიციაც თემას ჩააგდებს. ჩვენ თვლით, რომ არსებულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ვითარებაში ყველა ორგანოს ჩართულობა და თითოეულის უარი პროცესში უნდა იყოს იმ მაღალი სტატუსის თუ ლეგიტიმაციის განმაპირობებელი, რომელიც მთავარ პროკურორს უნდა ჰქონდეს. ეს არის დანიშნვის წესი. გათავისუფლებას რაც შეეხება, აქ იმპიჩმენტის წესი შემოღების კონკრეტულ. ხო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს არანაკლებ 5 წლისა და 1 ვადით. ეს ვადა 5 ან 6 წელი ზოგადად მიღებული ვადა არის, იმიტომ რომ რაღაც პროექტის თუ ხედვის თუ პოზიციის რეალიზებას დაახლოებით ეს დრო ჭირდება. და 1 ვადას უჭერთ მხარს, იმიტომ რომ თუ მეორე ვადას დავაწესებდით, ამას შეიძლებოდა შეერბილებინა მთავარი პროკურორის სიმტკიცე, ვინაიდან მეორე არჩევნების წინ ის შეიძლება ეძებდეს კომფორტს ან პრეზიდენტთან ან თავს. ანუ მხოლოდ ერთი ვადით შეიძლება იყოს არჩევნა. დიახ, მხოლოდ ერთი ვადით ესეთი ხედვა აქვს. კი ბატონო, ანუ ეს არის თარხი და რამდენიმე შენიშვნა, რომელიც მე მაქვს, როგორც თქვა, რიგით მოქალაქეს, ამ შემთხვევაში იურისტი არა ვარ. ერთი უკვე ვთქვი, რომ ჩემი აზრით აუცილებელია იყოს შეზღუდვა პარტიულობასთან დაკავშირებით წლებით, ანუ თუ ჩვენ ამბობთ, რომ იმ მომენტში არ უნდა იყოს, ეს ნიშნავს, რომ მაგალითად მართველი პარტიის რომელიმე წევრი იტყვის, რომ მე დღეს დავტოვე პარტია და ხვალ მოინდომებს პროკურორობას, მაგრამ ის ხო რეალურად ეს ოფიცია ფორმალურად არა, მაგრამ რეალურად მაინც ამ პარტიის გულშემატკივარი იქნება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, ჩემი აზრით, რომ დაადგინეს ვადა, რომ ბოლო 5 წელი არც ერთ პარტიაში არ უნდა იყოს ნამყოფი. მაინც, იმიტომ რომ რაღაც ბმა არ კონდეს, თუნდაც ემოციური, მეგობრული და ასე შემდეგ რომელიმე პარტიასთან. ერთი ეს, მეორე დანიშნვის წესთან დაკავშირებით კახაკოჟიორიძეც ამბობდა, იმ თავრობის ჩართულობა აკნინებს ბევრ ამას, ის ამბობდა, რომ ანუ ისევ ჩვენ პრემიერ-მინისტრს ვაძლევთ საშუალებას, რომ მან გადაწყვიტოს, ვინ იქნება პროკურორი, იმიტომ რომ თუ მას არ მოსწონს ვინმე, ბუნებრივია ასეთი კაცი ვერ გახდება პროკურორი, მარტივად რო ვთქვა. პირველს რაც შეეხება პარტიულ შეზღუდვასთან დაკავშირებით, ის კრიტერიუმები, რომელიც უნდა დადგინდეს კანდიდატურისათვის, ჩვენ არ გაგვისაზღვრია ამ კონცეფციით. ჩვენ თქვით, რომ ეს უნდა გაიწეროს და ეს უნდა იყოს ობიექტური და მრავალი. შეიძლება ერთ-ერთი ეს კრიტერიუმის დადგინდეს, რომ პირი არასდროს არ იყოს ან მინიმუმ რაღაც პერიოდი არ იყოს. შეიძლება. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ, რომ კრიტერიუმი არ უნდა იყოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლისათვის დადგენილ კრიტერიუმზე ნაკლები. იქ მაგალითად არ არის ასეთი შეზღუდვა, მაგრამ თუ შეთანხმება მოხდება, რომ ესე იყოს, ესე იყოს. ამაში პრინციპულ პოზიციას ვერ ხედავ. რაც შეეხება მოსაზრებას იმის შესახებ, რომ თავრობა არ უნდა იყოს ჩართული. ხო, ანუ აი ყმე ვიცი ასეთი პროექტი რა თქმა უნდა, ახალგაზრდა იურისტებს აქვს თუ სხვა არასამთავრობოებს, რომ უბრალოდ პრეზიდენტი არჩევს, არ უდგენს პარლამენტს. დიახ, დიახ. ყოველგვარი თავრობა ამოგდებულია. დიახ. ნახეთ, რა თქმა უნდა, ესეთი წესიც არის, მაგრამ ნახეთ, ჩვენთან პროკურატურა არის აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი და ეს კონსტიტუციაში გვიწერია. მესმის, შესაძლებელია გამოვიდეს, განა საქმე იმაში არის, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ყოფნა ნაკლია ან სასამართლო ხელისუფლებაში სიკეთე. სოფლიოში ორივე მოდელი წარმატებით მუშაობს. დღეს ჩვენთან კონსტიტუციით ეს არის აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რაც თავის მხრივ ბევრი პოზიტივები აქვს ამას, კერძოდ ის თუნდაც, რომ აღმასრულებელი ხელისუფლებაში ყოფნის დროს პროკურატურას ჩამორთმეული აქვს უფლება თვითონ წეროს ნორმატიული აქტები, რომლითაც ის მოქმედებებს ახორციელებს. ამას აკეთებს იუსტიციის სამინისტრო და ეს არის კონტროლის მექანიზმი.
თუ პროკურატურას გამოვიყვანთ სასამართლო ხელისუფლება და მაშინ პროკურატურამ თვითონ უნდა დაწეროს თავისი თამაშის წესები, როგორც ამას აკეთებდა 2008 წლამდე და დაწეროს სასამართლოს ხო კანონი არეგულირებს. მაგრამ კანონი ხო ყველაფერს არ არეგულირებს, არის კანონი და კანონქვემდებარე აქტები, რომელსაც ადრე 2008 წლამდე ჩვენ სასამართლო ხელისუფლებაში ყავდა პროკურატურა და გენპროკურორი გამოსცემდა აქტებს და არ შეიძლება ვინც თამაშობს მანვე თამაშის წესები დაწეროს, ესე რომ ვთქვათ, და ეხლა აღმასრულებელ ხელისუფლებაში ყოფნა, ეს არის კონტროლის მექანიზმი, როცა იუსტიციის სამინისტრო ადგენს ამ წესებს და აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი იყოს და ამ ხელისუფლებას არ მიეცეს საშუალება მონაწილეობა მიიღოს პროკურორის შერჩევაში, ეს არის მეორე უკიდურესობა და თან კიდე ამასაც ვიტყოდი, რომ ეს აცდენილი იქნება დღევანდელ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ვითარებას, რაც ქვეყანაში არის შექმნილი, როდესაც ისეთი ძლიერი მოთამაშე, როგორიც არის აღმასრულებელი ხელისუფლება, იქნება იგნორირებული. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ხო აქ მთავარი მიზანი ვარ არჩევ ამ რეფორმის არის, რომ პროკურორი გავათავისუფლოთ პოლიტიკური გავლენებისგან. ანუ მას ის არ იყოს რაღაც პოლიტიკურად ანგაჟირებული პირი და ასე შემდეგ. Tu ჩვენ ვიღებთ სიტუაცია საპარლამენტო რესპუბლიკებში, ეს ყოველთვის ასეა, როცა პარლამენტი და მთავრობა არის ერთი პოლიტიკური გუნდი. ხო, როცა არ არის, იქ მთავრობა იცვლება. Ანუ ამ შემთხვევაში ერთადერთი რჩევა პრეზიდენტი, რომელიც დღეს, თქვათ, არის რაღაც ცოტა ოპოზიციაში ხელისუფლებასთან, რაღაც ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, რაღაცებში არის თანხმობა, მაგრამ ხვალ შეიძლება პრეზიდენტიც მათი გუნდის წევრი იყოს, ხო, ახალი პრეზიდენტი. ჩვენ ხო ერთი დღისთვის არ ვწერთ ამ კანონს. ანუ ჩვენ შეიძლება მივიღოთ, რომ ქართულ მოწებამ დაუშვათ მოიგო საპარლამენტო არჩევნები, დაკომპლექტოს მთავრობა და მისმა კანდიდატმა მოიგო საპრეზიდენტო არჩევნები. ანუ ისევე ერთი პოლიტიკური გუნდი ქართული ოცნება დანიშნავს პროკურორს. მე ამას როცა ვამბობ, მე არც არასამთავრობოების პროექტი მომწო შესაბამისად, სადაც პრეზიდენტი და მარტო პარლამენტი მონაწილეობს, იქაც არის ეს რისკი. ვიმეორებ, როცა თქვა პრეზიდენტი არის მართული გუნდის მიერ წარდგენილი კანდიდატი, იქაც უბრალოდ ისე, ანუ მე ერთხელ ვიხუმრე კიდეც, რომ კახაკოჟერზე მყავდა აქ სტუმრა, ვთქვი, რომ რა გამოდის თქვენი პროექტი, თქვათ, ბატონ ხარიბაშვილს ვართმევთ პროკურორის დანიშვნის უფლებას, რადგან მთავრობა ამოაგდეს და საგანელიძეს ვანიჭებთ. რა იცვლება ამით? იცით რა არის, არ შეიძლება რაღაც გადაწყვეტილების მიღება ვიღაცის ჩინაზე და იმ პრინციპით, რომ რომელიღაც ძალა იქნეს გამოთიშული მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტისას. თუ ქვეყანაში უმაღლესი სახელმწიფო ორგანოები, რაც არსებობს, დაკომპლექტებული ერთი პოლიტიკური ძალის მიერ, მაშინ პროკურორის ბუნებრივია მათი გემოვნების შესაბამის იქნება. თუ ამ სამ გუნდ შორის არის აზრთა სხვადასხვაობა, მაშინ პროკურორის დახვეწის მეტი ფილტრი არსებობს. მაგრამ დღეს ამ საშუალება არის, თქვა, პრეზიდენტის ფიგურა და გამომდინარე. და ზოგადად თუ სამი მოთამაშე ალაგებს და წვეთს რაღაცას და მათ შორის შეთანხმებული უნდა იქნეს, მგონია უფრო რთული და ძნელი იყოს, ვიდრე ორი მოთამაშე. თავშოთ გამოვთიშეთ, ხო, აღმასრულებელი ხელისუფლება და მთავრობა. თქვენი აზრით, ამან შეიძლება გააიოლოს პრეზიდენტსა და პარლამენტს შორის ურთიერთობა? ამ ეტაპზე შეიძლება ჩვენ უფრო მეტად დამოუკიდებელი კანდიდატი მივიღოთ, იმიტომ რომ ვთქვათ, პრეზიდენტი უფრო დამოუკიდებელი ფიგურაა დღეს ქართული ოცნებისგან და ის ისეთ კანდიდატურებს არ უდგენს პარლამენტს, რომლებიც მეტნაკლებად ნეიტრალურები იქნებიან. მაგრამ ხომ შეიძლება პარლამენტში მათ წარმატება არ ქონდეთ? შეიძლება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს აი ჩვენ ნახეთ, მოსამართლეების დანიშნა ერთხელ ჩააგდო პარლამენტმა, მერე უკვე დანიშნა და ასე შემდეგ. და მე არ ვიცი, იქ იყო თუ არა აღმასრულებელი ხელისუფლების მხარდაჭერა, იმიტომ რომ მოშორებული ვარ ამ თემას, მაგრამ თუ იყო, გამოდის, რომ ირიბად შესაძლებელი. ხარდაჭერა აღმასრულებელი ხელისუფლება არ ჩარეულა ამ საკითხში ოფიციალურად. ხო და ანუ მოკლედ, აქ ამათი შეიძლება, ჩვენ იმას არ ვამტკიცებთ, რომ თქვათ, პრეზიდენტი წარუდგენს პარლამენტს, ეს არასწორი ან სხვა წესი არასწორი, უბრალოდ მიგვაჩნია, რომ შექმნილ მდგომარეობაში რეალობასთან ყველაზე მეტად ადეკვატური და სტანდარტებთან შესაბამისი ეს წესი გქონდა. ხო, კი, მესმის, უბრალოდ მე ჩემ აზრებს გიზიარებ და ამიტომ ვიკამათოთ ამ თემაზე. მე უფრო ვარ მაგალითად ცოტა რადიკალური მეთოდების მომხრე, ას ნიშნავს თავრობიდან სრულ გამოყვანას პროკურატურის თუნდაც სასამართლო სისტემაში დაბრუნებას ან რაღაც დამოუკიდებელ აბსოლუტურად დამოუკიდებელ სტრუქტურად ჩამოყალიბებას, რომელსაც რაღაც ერთგვარი თითქოს ბორდივით შეიკრიბება და ის დანიშნავს, რა შეიძლება აღმასრულებელ ხელისუფლების ანალოგიად შევიდეს სასამართლოს და ასე შემდეგ. ეს ერთი ვარიანტია. მეორე, მე მაგალითად ყოფილი ვიქნებოდი თუ იუსტიციის საბჭო დანიშნავდა უზენეს სასამართლოს თავმჯდომარის წარდგენებით. ხოლო ამასთან დაკავშირებით იურისტები მეუბნებიან, რომ ეს გამოდის, რომ მაინც სასამართლო სისტემაში ბრუნდება და შეჯიბრებებს პრინციპი თითქოს ირღვევა. ნუ არ ვიცი, ეს თეორიული დისკუსიის საგანია, შეიძლება ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის ნაკლებად საინტერესო. სოფლიოში წარმატება ორივე მედალს აქვს. მაგალითად,
აღმასრულებელ ხელისუფლებაშია იტალიაში, მაგრამ ბერლუსკონის მიმართ გამოძიების დაწყება არ გაჭირვებიათ. ასევე ისრაელში, მაგრამ მოშე კაცავი პრეზიდენტი იყო და მოქმედი პრეზიდენტის მიმართ საქმე გაამძლო. ხო, მე პოლიტიკური კულტურის საკითხია, სანამ ეს კულტურა ჩამოყალიბდება, მანამდე ვიძახე რა. ჩვენ 2008 წლამდე სასამართლო ხელისუფლებაში ვქონდა. გენპროკურორის პროკურორს ვინიშნავდა. იქონა, მაგრამ ის პრეზიდენტი არა ნახეთ, პრეზიდენტი წარუდგენდა და პარლამენტი ნიშნავდა და გათავისუფლების წესი იმპიჩმენტის იყო. ორივე მოდელი გავიარეთ, მაგრამ ხარისხობრივად რომ ვთქვა, დიდი განსხვავება არ ქონია. ეს იმიტომ რომ ისო პრეზიდენტი და პარლამენტი ნიშნავდა და მე ვამბობ რომ პოლიტიკოსები საერთოდ ჩამოშორდნენ ამ ყველაფერს და იუსტიციის საბჭომ დანიშნეს. შარვიც შეიძლება არის სხვადასხვა მოდელი, მე როგორც ვიცი ბატონ ტაბუცაძეს აქვს ვარწდები საკომისიო კომისიაში წარდგენილი ვარიანტი, ოღონ ის ძალიან ბევრ საფეხურს მოიცავს, ანუ ჯერ იუსტიციის საბჭო, მერე პარლამენტ, პრეზიდენტი, მერე პარლამენტი, ყველა არის ჩართული, ხა ზუსტად არ ვიცი ეს მოდელი. შეიძლება გამართოს ვარიანტზე გვექნება ჩვენ. უბრალოდ ჩვენ ბევრი 6 თუ 7 უცხოური ქვეყნის პრაქტიკის საფუძველზე შევარჩიეთ მათთან დაახლოებული მოდელები, ეს იქნებოდა შეერთებული შტატები, სადაც მაგალითად პრეზიდენტი ნიშნავს სენატის თანხმობით, თუ პოლონეთის მაგალითი, თუ სხვადასხვა, სადაც პრეზიდენტი პარლამენტის თანხმობით, ზოგან მთავრობის მონაწილეობით, მაგალითად გერმანიაში მთლიანად მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას. მოგლეთ, მოდელები ამ მხრივ ბევრია და მართალი ხართ იმაში, რომ დაწერილი წესი ხშირ შემთხვევაში ვერ განაპირობებს მის უსჩესრულებას, როგორც ჩვენ მქონდა წარსულში, თუნდაც 2008 წლამდე. ამიტომ ბევრი რამ პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული და კულტურას. ხო, რა თქმა უნდა, ორი მაყურებელი გველოდება მოусმინოთ. ერთი კი ბატონო, გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ, მოკლედ, თუ შეიძლება თემას არ გავწერეთ. ალო, ბატონო მერე, გამარჯობა და ბატონო არჩი. ეხლა ძალიან დიდი პატივისცემი ძოვიეს მიმართა. ერთ მე როგორც ჩვეულებრივი ერთი მოქალაქეა ჟენერი სახელმწიფოში. მაქ ორი კითხვა თქვენთან. პირველი, პრემიერ-მინისტრი არის თავრობის ხელმძღვანელი. მე მგონია, მან უნდა გააკეთოს თავრობის საქმე. ჩვენ პარლამენტი არჩიეთ დეპუტატები, რომელსაც ხალხმა გამოუცხადა დობა. მე მგონია, მხოლოდ და მხოლოდ წარდგენების საკითხი შეიძლება რომ იყოს მაგალითად პრეზიდენტისგან, მაგრამ არავითარ შემთხვევაში იუსტიციის მინისტრი, იმიტომ რომ ის თავრობის შემადგენლობაშია. და თავრობა უნდა იყოს მოწყვეტილი, მე მგონია. ამ ამბიტად პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. კი ბატონო, ანუ თქვენი მესამე გოლის ამოგდების მომხრე ხართ, როგორც ვთქვი. ბატონო? ანუ თავრობის ამოგდების მომხრე ხართ ამ. გასაკვირველი არ შეიძლება ის იმან უნდა განახორციელოს თავისი ფუნქცია თავრობას რაც კი ბატონო, მეორე შეკითხვა რაშია? როგორც შეიძლება რომ იყოს დამორჩილებული რაღაცნაირად იმასთან. კი ბატონო, მეორე შეკითხვა რა შეგვარეობს? აი თქვენ თვითონ ახსენეთ. მეორე შეკითხვა რაში მდგომარეობს თქვენი მითხარით მოკლედ? აი მე როგორც ერთ-ერთი მოქალაქე შეურაცხყოფილი ვარ, მიშა სააკაშვილმა გამოიყენა ყველაფერი იმისათვის, რითო მიიწვიეს მეც ბატონ ნერაბსაც თქვენ შეგეძლოთ წარსულიღავით და დავსრებოდით, მაგრამ ეგ სხვა თემა უკვე. კარგი, ეს პროკურატურის ბრალი. კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა სააკაშვილის წინააღმდეგ გამოძიებაზე, ალბათ ეს შეკითხვა და კიდევ ერთი მაყურებელი, გამარჯობა. ალო, გამარჯობა ბატონო მერაბ, გამარჯობა ბატონო არჩილ. დიახ, ისმით. მე მაინტერესებდა, არა, კერ მაინტერესებდა კითხვა მაქვს ასეთი, საიდან აიღო ბატონმა არჩილმა 35 წლის ასაკში 5 წლიანი გამოცდილების მქონე და საერთოდ თავარი პროკურორი თუ შეიძლება იურიდიული სამსახურში სადენ მუშაობდეს 5 წელი მხოლოდ, ის არ ქონდა სკოლა გავლილი საგამოძიებოსი ოპერატიული მუშაობის და სხვა გამოცდილებები, რაც პირდაპირ ეხება მთავარი პროკურორის უფლებამოსილებების. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ну, პირველ კითხვაზე ჩვენ ასაუბრები გქონდა მთავრობის მონაწილეობაზე და ეს ხო, უბრალოდ თავის მოსაზრება გამოხატა. რაც შეეხება 35 წლის ასაკს და 5 წლის ასაკს, ჩვენ დღეს არანაირი ქვედაზღვარი არ აქვს. დღეს მთავარი პროკურორად შეიძლება დაინიშნოს 22 წლის ახალგაზრდაც, რომელმაც დაამთავრა უმაღლესი განათლება მიიღო და იურისტის დიპლომი აქვს. ასე რომ შემოგვაქვს ეს ზღვარი, ეს არის ჩვენი კონსტიტუციით პრეზიდენტისთვის დაწესებული ასაკობრივი ზღვარი. და ბუნებრივია და მოსამართლის თუ არ ვწდები კიდევ 30 არის თუ როგორც მახსოვს. ანუ ეს არის აქვედა ასაკობრივი ზღვარი და ვამბობთ რომ ამაზე ახალგაზრდა არ უნდა იყოს. ანუ ზრდით რაღაც კრიტერიუმს და რაც შეეხება 5 წელს, როგორც გითხარით, დღეს საერთოდ არ არსებობს არანაირი მოთხოვნა მთავარი პროკურორის ადმირო სტაჟი კონდეს, აქ კიდევ ვამბობთ რომ მინიმუმ 5 წელი მაინც უნდა კონდეს იურიდიული სპეციალობით, მაგრამ ეს არ არის ამომწურავი ჩამონათვალი. კიდევ მეტი უნდა დადგინდეს.
atșoris reputațiul îți spui, ho, criteriume bici, să bem însobis, romelit, iset filtr smogcem sro, ragat surprize bii ardatkes. Kibatun, răci, ho, să acasul te negașire bii tikit, ha, isrob tu ca să acasul le, rogos mufte, tikit, ho, să tikit, ho, tadis, ho, să scoacă hanaș tavi, supra, dar istoris procuratoris brălio. Citraris, me, sota scoacă doamă ca masin negașire bii. Zogadat, rodesat, Helisupleba, Miktembes, Procuratura, Tsarumateblobas, Ganitstis, Extradicis, Mothona, Standakau, Shirebit, Ak, Amis Mizezi, Oltuis Araris, Isrom, Mothona, Sheileba, Dausa, Butebeligos, Sheileba, Sakašu, Zogadat, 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 Vehalisupleba, Vermiacze, Saprangit, Miskadmut, Semasta, Asetiu, Šem, Tuebi, Dresacar. Tuebi, Gaus, principiul. Mă gândesc, Horame, Mindot, Kona, Sistemis, Politicuri, Tamuk, Idebloba, Martsa, Julebis, Institucionaluri, Tamuk, Idebloba, Rizerte, Criteriumi, Romnitats, Pasteba, Esatu, Is, Samartlebrivi, Sistema, da, Misim, Othomis, Takma, Opileb. Შეიძლება უდავო აბსოლუტური მტკიცებულებები იყოს, მაგრამ აი აქ სათანადო რეპუტაციის არ ქონა იყოს პრობლემატური. გასაგებია ჩვენ ცოტა დრო გრჩება კიდევ რა გარდა დანიშვის წესისა, კიდევ რა სიტუაციებს რა მნიშვნელოვანი თქვენი აზრით დაახლოებით 2 წუთში რო ჩავედით. 2 წუთში, ესე იგი რიგითი პროკურორების პოზიციების განმტკიცება. Ჩვენ სტატისტიკა ნახეთ და 97 პროკურორი 2012-14 წლებში საკუთარი განცხადებით წასული. Ეს იმას ნიშნავს, რომ მათ არ ჰქონდათ საკმარისი დაცვის საშუალება, რომ თავი დაეცვათ, ბუნებრივი ამდენ ადამიანს სურვილი არ უჩდება, ხო? Ამიტომ აქ გვინდა, რომ დისციპლინური პასუხისმგებლობის დათხოვნის საკითხი როცა წდება, შემოვიტანოთ კოლეგიური ორგანო, დისციპლინური საბჭო, ანუ კვაზი სასამართლო ერთგვარი, სადაც ყველა იმ პირს, ვის მიმართაც არის შიდა სამსახურებრივი პრეტენზია, შეეძლოს თავის დაცვა. Da, holo dam organus ca dat scotile bi sa putzul zeik nes mihe buli procurorul smir și să bam zeik dat scotile bi zert. Shemdeg gvinda punctie bis șețula sami donis procuratura gokchuen. Da, ca să gebe na zero tkva. Tavari procuratura unda i costa ca e bulim holot, kveda procuratura bse zedam hedvelobit. Tavari procuratura tviton ușual. Să procurorul să-i dăm hedulul, ba să arunda ahorțelept. Dar e simțim eu unde ai knis, ca admutanili, cu da donești. Tu i tonsi dăm hedulul, bi tunda e ustaka e bol. Es, cu emot profesionalism, da simțim iz centru, ca zis, da zemot controlis mecanism. Se hlaruța și întui tuna kete braga ce zda. Tava dumea controlebeli harțu, dar tu li anu, es si ahle guaps, a se tkuat armut genili. Camuzie bi sorul tanda adgil tangua kide si ahle. Ჩვენ თვლით რომ გარდა სპეცსუბიექტების, ანუ ეს ელჩი იქნება, მოსამართლე, პარლამენტის წევრი, მინისტრი თუ ასე შემდეგ, სხვა პირთა გამოძიებას ოფიციალურად არ უნდა იძიებდეს პროკურატურა და ამ მხრივ ძალიან ცოტა მცირე წევრთა რაოდენობით საგამოძიებო ნაწილი საკმარისია. Ქვემოთ ოლქებში უნდა გაუქმდეს საგამოძიებო ნაწილი და მხოლოდ საპროკურორო ზედამხედველობა განახორციელოს. Ანუ აქ კონკურენციის პრინციპი. Საპო ზედამხედველობას რომ დაუბრუნდეთ, ანუ თავარი პროკურორი აღარ წარ, თავარ პროკურატურაში მომუშავე პროკურორები არ წარდგებიან სასამართლოში ან. Მხოლოდ უზენაეს სასამართლოში წარდგებიან თუ საქმე კასაციამდე მივიდა, მაგრამ უშუალო პროკურორი არ უნდა იყოს, მაგალითად ფინანსურ პოლიციაზე ზედამხედველობას, თავდაცვას და ასე შემდეგ. Და იმ ბიჭმეტის თემას მინდა მოკლედ რო შევეხოთ, ანუ ერთ-ერთი თავარი მექანიზმი ალბათ დაცვის პროკურორის დამოუკიდებლობის გარდა იმისა, ვინ დანიშნავს, არის ის რომ მისი მოხსნავის შეუძლია. Რა სიტუაციებს თქვენ მექანიზმი თავარ პროკურორის იმპიჩმენტი, ანუ მხოლოდ კანონის დარღვევის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება 6 წლის განმავლობაში მისი მოხსნა, ხო? ორი მექანიზმია, ერთი ეს, რაც თქვენ თქვით, იმპიჩმენტი, ეს არის დანაშაულის ჩადენის შემთხვევა, როცა სასამართლო გადაწყვეტილება ან და პარლამენტის სასამართლოს დასკვნა და პარლამენტის წევრთა დადგენილი კვორუმია, ეს ძალიან რთულად მისაღწევია და ეს სამართლებრივი და მეორე, ჩვენ საგამონაკლისო შემთხვევაც გავითვალისწინეთ, როდესაც ნდობის დაკარგვის ან რაღაც ისეთი ფორს მაჟორული შემთხვევის შემთხვევაში პროკურორი შეიძლება გათავისუფლდეს თანამდებობიდან პრეზიდენტის ინიციატივით პარლამენტის თანხმობით. Ანუ თქვათ აღმოჩნდა და უშვათ როგორ პირის გაფილტვის დროს, შესწავლის დროს
რაღაცა ისეთი, რომელიც უცნობი იყო, გახდა შემდგომ ცნობილი და მან დაკარგა ნდობა. პარცხალაძის ვარიანტი თვალისწინ. თქვათ, ან არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში, ხო, დაკარგა ნდობა და უბრალოდ უხერხულ მდგომარეობაში დანაშაული არ არის, იმპიჩმენტი არ არის, მაგრამ საზოგადოება წუხს და ამ გადაწყვეტილებას. მაგრამ ეს ხო ამ სიმყარეს, რაც შეიძლება კონდეს პროკურორს დამოუკიდებლად იგზნოს თავი, ამას ცოტა ურყევს ძირს. Ეს ძალიან რთულია, რომ პრეზიდენტის და პარლამენტის უმრავლესობის თანხმობა იქნეს მიღწეული და გადადგომა აქედან გამომდინარეობდეს. ან კიდე მაგალითად, როდესაც მე დავინიშნე მთავარ პროკურორად ქვეყანაში, არც იუსტიციის მინისტრი, ანუ გენპროკურორი და არც მთავარი პროკურორი არ იყო. ეხლა ასეთ შემთხვევაში რო შეიქმნას, რა უნდა ქნას, ხო, თქვათ, სახელმწიფომ ხო უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რაღაც ერთგვარად იმპიჩმენტის საფუძველი არ იყო. ხო, ანუ არის ისეთი ექსტრაორდინალური შემთხვევები, როდესაც შეიძლება ამგვარ წესში ჩაჯდეს. გასაგებია, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია პროკურატურის დამოუკიდებლობა და ალბათ კიდევ გაგრძელდება დებატები ამ თემებზე, სხვები წარმოადგენენ თამათ პროექტებს და კიდევ გვექნება საშველი. მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით. დიდი მადლობა. თქვენ საკმაოდ ბოლო დროს რესპუბლიკელების საკმაოდ ისეთ წვავე განცხადებებს აკეთებთ, განსაკუთრებით ამ თავდაცვის სამინისტროსთან დაკავშირებით, საკრებულოს თემასთან დაკავშირებით. აი თქვენი განცხადება არის აგერ ინტერპრეს ნიუზზე, პენსიონერს 10 ლარს უმატებ და საკრებულოს თანამდებობის პირები დეპუტატებზე მაღალი ხელფასის მქონენი აღმოჩნდნენო. თქვენ უკვე ფაქტობრივად დე-ფაქტო ოპოზიცია ხართ, შეგვიძლია ასე ვთქვათ? არა, მოგესალმებით. კი, წავიკითხე მე თქვენი პოსტი. ჩვენ ვართ ერთგული კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტების, დეკლარაციის, საარჩევნო პროგრამის და ვართ კოალიციაში და კოალიციაში ჩვენ ვართ ავანგარდში ამ რეფორმების. ხანდახან შესაძლოა რესპუბლიკელები უფრო მალე ვითხოვთ მწვალდებულეების შესრულებას, რეფორმირებას, დემოკრატიულ მოდერნიზაციას, იმიტომ ჩვენ კარგად გვაქვს გააზრებული, რომ საქართველო ევროპაში ჯერჯერობით მარტო წინაპრის დამსახურებით არის და მენტალობით არის, მაგრამ ინსტიტუციურად თანამედროვე ევროპელობა შეიძლება ევროპული ინსტიტუტები. ეს შევახსენეთ ჩვენ, ჩვენი განცხადებით, მანამდე პოლიტსაბჭოში გაგზავნილი უსპაშვილის წერილით, რომელიც შეჯერებული იყო სხვა ხელმძღვანელებთან პარტიის. ეს დაახლოებით 20 გვერდიანი წერილია, ძალიან სერიოზული წერილია. მაგრამ ვითარება ისე წავიდა განსაკუთრებით მოსმენების კანონის განხილვის ფონზე, რომ პრაქტიკულად დღეს უმრავლესობაში არის სათანამშრომლო ფორმატი და რესპუბლიკელები ბევრ საკითხში ჩვენს პარტნიორებთან ერთად რაღაც ერთიან პოზიციებზე ვართ. არის საკითხები, რაშიც ჩვენ ვახერხებთ ხოლმე მათ დათანხმებას. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, როგორც ფრაქციის თავმჯდომარე რესპუბლიკელების, როგორც პარტიის პოლიტიკური მდივანი, რომ თქვა ჩვენი კონფერენციის მერე უსპაშვილის პარლამენტში ფრაქციის სახელით, ეს ხაზგასმული იყო, რომ ის რესპუბლიკელების სახელით ლაპარაკობდა პარლამენტში, როცა პირდაპირ გააჟღერა ჩვენი მოთხოვნა სპეცსამსახურების შსს-დან გამოყოფის, პროკურატურის რეფორმირების და ბევრი ინსტიტუტის დემოკრატიულ ყაიდაზე გარდაქმნის თაობაზე, ძალიან მალე გამოეხმაურა ამას პრემიერი და მზაობა გამოაცხადა ჯერ შსს-ს რეფორმირების, მერე პროკურატურის რეფორმირების. ასე რომ ნახოთ, რაც შეეხება აი ბოლო დროინდელ, თქვათ ამ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს, საკრებულოში მინდა სიცხადე შევიტანო. საკითხში 50 წევრია თბილისის საკრებულოში, 25 არის თანამდებობის პირი. ესაა ფრაქციების თავმჯდომარეები, კომისიების თავმჯდომარეები და სპიკერატი, თავმჯდომარე და მისი მოადგილეები. 25 არის თანამდებობის პირი, 25 არის რიგითი წევრი საკრებულოში. რიგით წევრებს დღემდე საკრებულოში ჰქონდათ 1200-1300. საკმაოდ დაბალი ხელფასი ჰქონდათ. და თანამდებობის პირებს ჰქონდათ ხელზე ასაღებად 2100 ლარი. მათ აქვს ძალიან კარგი სამუშაო პირობები ახალ შენობაში, განახლებულ საკრებულოში. მათ ემსახურებათ მანქანა, არის აპარატები კომისიის, ფრაქციის. მათი პირობები, მოკლედ, პარლამენტარების პირობებს ჯობია. დღეს ვითარება ესეთია, მოკლედ, მათი მანქანები უფრო ახალია, კარგია, ფრაქციებისთვის, კომისიებისთვის მუშაობის და დაფინანსების უკეთეს პირობებია და 2100 ლარი არის ხელზე ასაღები. როდესაც პირველად შეიკრიბა საკრებულო,
Republicelebis inițiativa iqo rom reglamentshi chatseriliqo rom premias zagrebulos tsevrebi tanamdeobis pirebis araiqebdn. Isev rogoc parlamentshi 2012 tslis bolodan Usupashvilis inițiativi da misi controli da misi motkhovnit getqvit imasats aranairi premia ar ari. Aranairi deputatebs ar aqt aranairi premia. Ai ehla mașin are o didi tanhmoba, sva partiore biscuida, reglament și arceațeres, magram izgamu uvida, catuna samnizes, moacherha, sađaro oba serii de bodne, ce ne partiore bi, turumel me prakția arda e tanhme boda, uherculovis, canțta conda, da, mitom, reglament și arceațere, magram mohta politicul și tanhme, uhela prakția moacera, sagrebuloși, ex rom premieps aravihept. Movida noiembrie. Gatsoțcălda este tema, premie saravighebt, saġarot gatsoțcădebuli act, amitom moi picres danamat. Ehla rașia sak, ras itchovda kvela, absoluturat kvela, ara marto koalițiis partiebis, frakciebi, republikelebis garda, arec ina agdegeboda, helpasi zrdas, arc opozițiuri frakciebi, eseni itchovden, rom. Da, ahlobit, samiata scutasi, samiata sepsasi lari, helzia sagebat, miegot, taram de obispirev, sanu, cu elam meurec, eb sagrebulus. Deputat, ischelpasi, ari samiata sasi lari, sagatolus, parlament. Deputat, zemetigam, uite. Parlament, șip, taram de obispirev, sa ime var praxei, stau jumare, var biuros, evri, ce mi, helpasi, jamura, trasat, vigeb, esari samiata sepsasi lari. Comitetul este un spirul imuadgilis, da, sva deputate, anu asoci deputatis, helpasi, aris amiatas asilari. Parlamentis, sa sagrebulos, nahevarma, moindoma, rom, ai o zdahut makacma, mi e hos amiatas hutasi, da, spicheratis arumadgilis, ide u promet. Am vitareba, șecervebul, vitareba și ce mă va herhe, de când mi-l dasați că și șegvecere bies procese, zaleam zime și da ganhilbe biho, iho, sulia deseti, uham si da mochi de bule bebe, ce ne praxis, ce vrebis mi martrom, tkven la genahlebat, ca et kventu arginda, ce engvinda es puli, anu, rogor, sașo, arsi se ucurat. Ne, vesari, politicuri, poziția, politicuri, pasuhim zgebloba, șven sarmumat genlepsi, hatuna samnize, marto praxis, taužumari, arari partiis, taužumari, amito, mis partiis, sahelit, sakmianopsi, zan, arabs, bevri puli, arc, datozura bișvils, gram, vitareba, da muki de buleba, iho, șvenim hridan aset, șvenim ma șestava zes aseti versia. Rom, ime rigit, eurep, sakrebulus, omeltat, saukt, atasama silari. Mat, ca ezardo da condet oriatasi, da ahloebit oriatasamde, anum de obispirep schuac oriatasasi, da mancanem sa hurebat hutas litri benzinia, cabinetia, praxii aparatia, comisii aparatia, da se șemdec, da abuldnene se nimas, rați condat, mitumete se hla, ciuen vervar, zalianț, elga martulia, biugetit, ciuen heli supleba, cartulii oțnebis, roța atlariani matebari, pensiis, da, amitom, aia este namoki de buleba. Lodesa s-a decembrie s-a scrisit, zalian gartul da vitareba, ciuen republicele ma, ciautet, cartuli, ocnebi, schemzvanele bi, am probleme, moce strigeba și da, ciautune, schemzvanele bi, teli sau proso, partiuli, teli sau proso, da, mașin gada api crebies, sa gutare, praxie, da, misi partneri, praxie, schemzvanele, sarmomadgen lepsica, sagrebuloși, da titkos moihsna e sagit. Magra, noi se mă ulodnelat, schudomaze, sagrebulos, ta ușa mare, da sva sagit. Cartuli osnebis, schemzgoane lobă, roța mi-e mat, vela parake bodi, decembrie, da sa scrisi, sini solidarul ihnen, čueni mitgomebis, ahla arvici, matarga mă uhata, te spoisia, mi-am gonia romahtoane buli, knebian, am gonia,
იმიტომ რომ სანამ გარეთ გამოვა საკითხი, ამე გიყვებით რომ ივლისიდან მოყოლებული არის ეს პრობლემა და ჩვენ ვაჩერებ და ვითანხმებ ჩვენს პარტნიორებს რომ არ იყოს არჩეულ თანამდებობის პირებს არ ქონდეთ პრემიები არც პარლამენტში და არც საკრებულოში და ახლა პრემიას არ ვიღებ და დანამატი დავარქვი ეს არ იყოს სწორი და ბოლოს იძულებული გახდა ჩვენი ფრაქცია საკრებულოში რომ ეთქვა რომ ან თქვენ ვარს ამბობთ ამაზე ან ჩვენ გავასაჯაროებთ რომ ვითარება ესეთია და ნუ გავასაჯაროებთ იმიტომ რომ უკვე მიიღეს ეს გადაწყვეტილება აი ეს იყო რეალობა რეალობა იყო ეს და ამ ვითარებაში საკმარისი ხელფასი აქვს ანუ რიგი წევრებისთვის ხელფასს თქვენ არ ეწინააღმდეგებით არა არ ვეწინააღმდეგო რიგი წევრების აპარატის თანამშრომლებისთვის პრემია არის და კარგია რო არის ვინც მუშაობს კარგად იმას პრემია აქვს აქ ლაპარაკია თანამდებობის პირებზე საკრებულოში პასუხი ბატონი თედო კობახიძე თბილისის საკრებულო ამბობს რომ ძალიან დიდი დატვირთვით მუშაობს და ზეგანაკვეთური შრომისთვის ადამიანებმა ანაზღაურება უნდა მიიღონ პარლამენტი როგორ მუშაობს ჟურნალისტებს აი ეგ ძალიან საინტერესოა საკრებულოს უმრავლესობის წევრი იურიდიულ კომისიის თავმჯდომარე თედო კობახიძე გამოცხადა მოდი მოვისმენთ მისი არგუმენტები მისი თქმით დანამატი საკითხი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე დისკრეციული უფლება და მასზეა დამოკიდებული მისი კომპეტენციის ფარგლებში გამოიყენებს თუ არა ამ დისკრეციულ უფლებას მოხდება თუ არა საერთო დანამატების გამოყენება თედო კობახიძის განცხადებით თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ კეთილინება გამოხატა და დანამატების საკითხი ბიუროს ხდომაზე საჯარო მსჯელობის საგნად გამოიტანა ხოლო დანამატების დაწესების საკითხი ხმათა უმრავლესობით გადაწყდა საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარემ ასევე აღნიშნა რომ საკრებულოს თანამდებობის პირის შესრულებულ სამუშაოზე იქნება დამოკიდებული დანამატის ოდენობა და მას საკრებულოს თავმჯდომარე განსაზღვრავს ანუ ყოველთვის აიღებს ესე არ იქნებაო ის ამბობს ხო, ახლა ძალიან საინტერესო ვითარება გვაქვს. პოლიტიკური ქულების ჩაწერაო, ეს შეფასებები რა. ხო, და ვარს ამბობენ ჩვენ რესპუბლიკას ბევრი ფული გვაქვს, ხო? ბუნებრივია, როცა გაქვს პოლიტიკური პასუხისგებლობები, მაშინ ფინანსებთან, საკუთარ ფინანსებთან მიმართებაში ხარ უფრო ფრთხილი, უფრო პასუხისგებლიან. ახლა ხათუნა სამნიძე საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარეა, პარტიის თავმჯდომარეა და კოალიციის პოლიტსაბჭოს წევრია. მისი პასუხისგებლობა პოლიტიკური გაცილებით მაღალია, ვიდრე ნებისმიერი სხვა წევრის. დათო ზურაბიშვილი არის პრინციპში ერთადერთი საერთო ეროვნული ცნობადობის მქონე პოლიტიკოსი თბილისის საკრებულოში. ამიტომ და მუდმივად უხდება მათ საჯარო სივრცეში ფუნქციონირება. ძალიან აქტიურია გულიკო ზუმბაძე წინა საკრებულოშიც მოწვევის საკრებულოში ეხლაც ადამიანის უფლებების კომისიის თავმჯდომარეა და ტრისტან ჯინჭარაძე არის ESM-ის პროფესორი, არის მაღალი დონის ფინანსისტი. ჩვენ ძალიან სოლიდური შემადგენლობა გვყავს იქ. არავის არ აქვს ზედმეტი, ყველა არის შეჭირვებული, ისევე როგორც ბევრი სხვა, მაგრამ საკმარისია ის ხელფასი და ის პირობები, რომელიც აქვს თანამდებობის პირებს. იგივე მდგომარეობა იყო ბათუმში. ბათუმში უფრო ის ინდისეს, რაკი რესპუბლიკელები ვერ დაითანხმეს, ამიტომ აღარ მოიმატეს დანამატები. მე არ ვიცი, არ მგონია რომ ეს პროცესი უკვე დამთავრებულია, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ქვეყნის ხელმძღვანელობა, პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელობა ამჟამად ძალიან აქტუალური იყოს მისი წევრების ქმედებით საკრებულოში. თუმცა ამ ტიპის პრობლემის მოწესრიგების ერთადერთი შესაძლებლობა არის საერთო სისტემის ჩამოყალიბება. პრემიერმა იყო ვალდებულება. მას მე როცა თინა ხიდაშევმა შეიმუშავა პროექტი და ფრაქციის სახელი ჩვენ ეს პროექტი შევიტანეთ პარლამენტში, სადაც იყო ამ პროექტში განსაზღვრულია, ვინ ვერ იღებს პრემიას, ვის რა შემოსავალი უნდა ქონდეს, ძირითადად ჩვენი მიდგომა ასეთია. წარმომადგენლობით ორგანოებში, პარლამენტში და საკრებულოებში ჯილდო ადამიანისთვის არის არა ფინანსური დანამატი პრემია, არამედ არის მისი ამომრჩევლის ხმა და ის ხელფასი, რაც მათ აქვთ. ხელფასები აქვთ ამბობს უბრალოდ რაღაც ზეგანაკვეთური შრომა აქვთ მათ. ეხლა ამერტი პარლამენტის დეპუტატებს კითხე და ბევრ სხვა ადამიანს, ვინც მუშაობს ნებისმიერ უწყებაში, რომ ახლა თურმე საკრებულოში ისე ზეგანაკვეთურად მუშაობენ, რომ რა ვიცი, იუსტიციის სამინისტროში თუ საჯარო დეპარტამენტში, ნუ წარმომადგენლობით ორგანოს, რო ვთქვათ, პარლამენტში არ მუშაობ. მე მორგვივარ ახლა კომიტეტის წდომიდან და გრძელდება კომიტეტის წდომები. ყვალდილით ბიუროა და მე სხდომები ამ კვირაში ქუთაისში ყველა მუშაობს ეს გასაგები ეს არის ცოტა უმციფარი განცხადება კიდე ერთი რა მინდა ვთქვა თავდაცვის სამინისტროს სახელით კეთდება განცხადება და
ველოდებით, როდის გამოჩნდება მინისტრი და მის ნაცვლად ლაპარაკობს მოადგილე. Ესიც დღეს, მანამდე კიდე სხვები. დღეს თქვენს თუ გააკეთებს მინისტრიო განცხადება. ხო, დღეს თქვენს თუ ამდენ დღის მერეს გააკეთებს, არ ვიცი ახლა რაღაცა გამოგიგზავნიან ინტერფეისს საინფორმაციო საშუალებებს თუ ვიზუალურადაც გვეჩვენება. საგრებულოს თავმჯდომარე იღებს გადაწყვეტილებას და მის გადაწყვეტილებას საზოგადოებას ამცნობს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე. სად არის საგრებულოს თავმჯდომარე? გამოშთეს. სხვა შორის, რეგლამენტის დარღვევითაც არის ეს. ის თათბირი, რომ რეკომენდაცია მიცა ბიუროს, კენჩი ცხრა იყო. კი ბატონო, ამ ხოთასელს ეს ასად არ ეწერა. ეს არ წერია რეგლამენტში, რომ ბიუროს აქვს რეკომენდაციის უფლება საგრებულოს და გამოსული ხო საგრებულოს თავმჯდომარე, ან ის ადამიანები, ვინც მხარი დაუჭირა. შევდია უგრახელიძე მოიქცა პატიოსთან. მან თქვა, რომ ამ შექმნილ ვითარებაში მან თავი შეიკავა, წინააღმდეგი არ ყოფილა ბიუროზე კენჩის ხის დროს და არავინ არ ყოფილა ჩვენს გარდა წინააღმდეგი. ან ნაციონალმა დაუჭირეს? ნაციონალმა თავი შეიკავეს, მაგრამ კალბატონმა შევდიამ თქვა, რომ მე თავი შევიკავე, მაგრამ ას არ აუღია ვალდებულება, რომ იმ მომატებულ დანამატს არ აიღებს, უფრო პირიქით. Ну, ჩვენებმა თქვეს, რომ არ აიღებენ ამ მომატებულ დანამატს და ეს არ არის არ გვახასიათებს რესპუბლიკებს არანაირი პოპულიზმი. არ გვახასიათებს, ეს არის ნორმალური დამოკიდებულება, როდესაც გაქვს საკმაოდ მაღალი ხელფასი, როცა 2000 ლარს იღებ, მანქანა გყავს, აპარატი გაქვს და თუმცა მანქანებზეც იყო ბევრი დავაი კალეკოზე, თუმცა თქვენ წარმოგდგებს არ უთქვამთ, ხო, მანქანებზე ვარ. არა, ალეკოს ეს მიდგომები არ შეიძლება ცალკე ამოგლეჯილ, მე მაგას არ ვეთანხმებ. არ შეიძლება ცალკე ამოგლეჯილად ერთ საკრებულოში ვითარება იყოს სხვანაირად დარეგულირებული და მთელ სახელმწიფო სისტემაში, მთავრობაში, სამინისტროებში. სამინისტრო სხვა არის, ხო, საგრებულოს სხვა. პარლამენტი რატო არის სხვა? სხვა ქვეყანაში სხვადასხვა. ეს ინიციატივა არ მიიღეს იქ, ამიტომ ხელფასი ზე დანამატი, რომელიც კანონით განსაზღვრული არ არის და მორალურად და პოლიტიკურად ეს მისაღები. არა, ჩემი აზრით, ალეკოს ენერგია თვითონ კულტურის შესასრულად იყო საკმაოდ საინტერესო, როცა თქვა იგივე არჩეული პირები, საგრებულოს თუნდაც თავმჯდომარე და ასე შემდეგ, სამსახურში მაინც მივლენ საკუთარი ფეხი და წავლენ. ამაზე იყო საუბარი და არა იმაზე, რომ თუმცა ის აჯარო პირები, რომლებიც ახლა მე ვერ მოვასწრებდი თქვენთან მოსვლას და ბევრ ადგილას აქედან კიდე სხვა ეთერში წასვლას, ანუ ბევრი რამე სამსახურებული გადადგილების დროს მათ მოემსახუროთ მანქანა. ხო, მაგრამ მაგის უზრუნველყოფა სახლში და ოჯახში. მაგის გასაგები ოჯახს დიონ. ოჯახი სხვა რამეა. მე ამბობ სამსახურებრი გადადგილება. მე ვალდებულება მაქვს, რომ საჯარო პირი ვარ და ვალდებულება მაქვს თუ შემიძლია ეთერში მოვიდე და სმულკითხავს უპასო. თქვენ ხო იცით, ალეკოს ნიადებაში არ იყო სამსახურებრო მოვალეობაზე არის, მაგრამ იყო რომ იყო ავტოპარკი, რომელიც უზრუნველყოფა. ეს ეს გადაწყვეტილება პერსონალური მანქანები არისო. ეს გადაწყვეტილება არ მიიღო ერთმა ცალკე აღებულმა საკრებულო, მე ვფიქრობ, რომ ეს სისტემა საერთო სისტემის არ. ქუთაისში ეს ქუთაისის საკრებულო გადაწყვეტილება ხო არა, თბილისი ქუთაისის პარლამენტზე ვაპარაკო. ანუ ეს ვითარება არის, ასეთი მდგომარეობა, ალეკო არ შესრებოდა იმ სხვამას და ალეკო არ ყოფილა ამ კონკრეტულ ნაწილში ძალიან აქტიური, ალბათ იმიტომ რომ სხდომაზე არ იყო, ახლა რო ყოფილიყო თანამდებობის პირებისთვის ხელფასის დამატებას ახლა ხარს არ დაუჭერდა. მე მაინტერესებს, რატო გაქვთ პრობლემა მხოლოდ არჩეულ პირებზე? იგივე დიდი გამოხმარება მოყვა პირველი მოადგილე, უბრალოდ მოადგილეების მერისთვის დანამატების დანიშნვა. მაგრამ მე მგონი პირველი მე ვიხარი, ვინც ამაზე ძალიან მწარედ ვილაპარაკე და მე პარლამენტის სხდომაზე, ფავარი ტრიბუნიდან, როცა რეპრესირებულების კანონს განვიხილავდით, მე ვთქვი, რომ როდესაც თბილისის მერის მოადგილეებს 26 კაცს გაუორმაგდა შემოსავალი და მათ სხვაშორის უფრო მაღალი შემოსავალი აქვს ახლა ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარეს. თუმცა ბატონ ნარმანი იყო გუშინ ჩვენი სტუმარი, ის უარყო. თვითონ არიღებს, მაგრამ თვითონ არიღებს. ხო, რომ ამდენიც არ არის რაღაც 3000, თუ რაღაც 5000 ლარამდე გამოდის და პარლამენტის თავმჯდომარეს ნაკლები აქვს. კი ბატონო. ამიტომ მე რატო ვახსენებ ხოლმე, ბატონო, ჩვენ არ ვითხოვთ ხელფასების მათებას პირიქით. პერიოდულად მოგვადგებიან ხოლმე. სხვადასხვა პოლიტიკური ფრაქციების წარმომადგენლები, რომ იქნებ ახლა რა ყველა იმატებს და ჩვენს რაღაცა გავიჩინოთ. ეს არის კაცრი გადაწყვეტილება, კარგი გადაწყვეტილება პარლამენტის, იმიტომ რომ საკმარისია, კარგი ხელფასი აქვს დეპუტატს, მაგრამ როდესაც იქ დანამატების მეშვეობით დისბალანსია ძალიან დიდი, ნაკლები პასუხისგებლობის მქონე თანამდებობის პირებს აქვთ მეტი ვიდრე სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებს დეპუტატებს. ეს არ არის მაინდამაინც სწორი. კი ბატონო, ერთი მაყურებელი გვეუბნება და თუ არის ხაზზე ისევ არ ვიცი. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო. მე რა
მოკლედ დასვით ძალიან. ბატონო დავით, ესეთი შეკითხვა ხო? კერძოდ პარლამენტს როგორც ასევე საგებულოს რომ ებრძოლა გინდათ იმისთვის რომ სახელმწიფოში როგორც ფილოსოფიაში ბენზინის ფასი დავარდა ან წამლების ფასი შეიძლება გვეთქვა რომ კი ბატონო აი ეკუთვის ჯანდაბას რაღაც ეს აგეთ მაგრამ ვერც იმ ტანკების მაფიას ვერ მოერია პრაქტიკულად ვერც ვერაფერს ვერ აკეთებენ და რაღა შეიტყვენ ხო ინფლაცია პენსიონერს თუ ეხება მაგათაც უნდა შეეხოს არა 150 ლარი და 200 ლარი. ეგეც უკვე ძალიან ბევრია, რასაც გაკეთებთ. გასაგებია, დიდი მადლობა მეორე მაყურებელს და მოუსმენთ, გამარჯობა. ალიო, გამარჯობა, სალამშვიდობისა. მე შემიხმო. დიახ, დიახ, მოკლედ. და ძალიან მოკლედ გეტყვით. მაინტერესებს ჩვენი ქალაქ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ვინ არის, რა არის? აი მე მგონი გერმანიაში შტირლიც უფრო კარგად იცნობდნენ ვიდრე ჩვენ თბილისელები საკრებულოს თავმჯდომარე. კარგი, დიდი მადლობა. არც ეს ეთერებში არ მიდის, არც არაფერს არ აკეთებს, რაში? მადლობა. ხო. მე გივიცი გვარი, სახელიც ვიცი, გიალი ბეგაშვილი, რომელიც უნივერსიტეტში რამდენიმე ათეული წელია მუშაობს ფილოლოგია, თუმცა მე მესმის თქვენი და მე სოლიდარული ვარ თქვენთან. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე უნდა იყოს რეალურად საჯარო პირი და არა მარტო ეთერში არ დადის. მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რაშიც რეგლამენტის გვერდისავლით ბიუროს უმრავლესობა გაიამხანაგა, მან არ გააცნო საზოგადოებას. მან არ გააცნო და ხო, არ არის საჯარო პირი, ეს ეხება როგორც საკრებულოს თავმჯდომარეს, ისე ეხება საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილეებს, ეხება ეს სხვა თანამდებობის პირებს საკრებულოდან და აი ვის ხედავს ჩვენი მოსახლეობა, აი თბილისელები ვის ხედავენ? ხედავენ ალეკო ელისაშვილს, დამოუკიდებელ დეპუტატს, დათო ზურაბიშვილს, რესპუბლიკელების ფრაქციის წევრს, გულიკო ზუმბაძეს, რესპუბლიკელების ფრაქციის წევრს, ხათუნა სამნიძეს და ნაციონალებს, ნუ ტრისტან ჯინჭარაძე, რომელიც ფინანსურ საკითხებზე გამოდის, შემოს აი ეს არის. სხვას ვის ხედავენ? მე დღეს აი დავიცავი თავისუფალი დემოკრატების უფლება იმაზე, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ირაკლი ჩიქოვანს, თავისუფალი დემოკრატების ფრაქციის უფროს ეკუთვნის წარმომადგენლობა, იქ ხუთი ადგილია ძირითადში, სამი უმრავლესობისა, ორი ოპოზიციის, ორივე იყო ნაციონალური მოძრაობის და კიდე ორი სათადარი გვყავთ მათ. აი თავისუფალი დემოკრატები არიან ოპოზიციონერები და მათ ჩვენი გადაწყვეტილებით, უმრავლესობის გადაწყვეტილებით შეუნარჩუნეთ ადგილი. ну комитетმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და შემდეგ გავა პარლამენტს. მაგრამ საკრებულოში, მე ეს გუშინ ვთქვი ღიად, საკრებულოში თავისუფალი დემოკრატების განსხვავებულად იქცევიან თბილისის საკრებულოში, ვიდრე პარლამენტში იქცევა როგორც ოპოზიციური პარტია. ბიუჯეტსაც ხარ დაუჭირეს. აი ეს მათი უფლება. ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხმალა მოღებული არც თუ მთლად კორექტული მებრძოლები იყვნენ ამ თავისი პრემიების. ანუ დაუჭირეს ან დანამატეს. არა მარტო დაუჭირეს, ინიციატორებში იყვნენ. ამიტომ ბევრი რამ არის, სადღაც შეიძლება რესპუბლიკელების რომელიღაცა წარმომადგენელი, რომელიღაცა მუნიციპალიტეტში თქვათ ისე იქცეოდეს, რომ მე მივიღო საყვედური. სადღაც ჩვენი პარტნიორების მედევები არ მინდოდა თავდაცვის სამინისტროს თემაზე, მაგრამ აღარ ვასწრებთ. უბრალოდ ერთ შეკითხვას დაგისვამთ, თქვენ საკმაოდ კრიტიკული ხართ ბატონი ზურაბიშვილიც, დინა ხიდაშელიც და მე მომისმინე გუშინ პრეზიდენტის განცხადება, რომელსაც თქვა, რომ რაღაც უხერხულად გამოჩდაო, რომ მთელი ქვეყანა თითქოს ამ ერთ კაცს დაესიაო. როგორ ფიქრობთ, მართლაც ასე ხო არ გამოვიდა, რომ როგორი ამ კაცს მოვიტყვებთ, ხოვთ რომ მე ვიხუმრე კიდეც, რომ ახლა ამ სტაჟიორამდე ჩავიდნენ ინკოგნიტო ავტორი და ვინც უზრუნველყო ამისი. ანუ ხოლმე დასრულებული იყო რაღაც ეტაპზე. არა, პასუხი უნდა გაეცეს და დასრულდება. მე ამას დავარქვი გაჯუტება შეცდომაში. არ შეიძლება რომ შენი ქვეშევდომები და წარმოადგენო. ეს აღიარება ჩვენ მინისტრისგან აფერი არ მოგვიშვა, მინისტრი ვერ ვიპოვეთ, ვერ ვნახეთ. ამიტომ ბუნებრივია საზოგადოებაში არის კითხვები, ზემდგომის პოზიცია გააჟღერა თუ ქვემდგომის პოზიცია გააჟღერა? ხო, არ იყო საქმის კურსში, ეს ვახტანგ ხმალაძე თქვა, მგონი პირველად ეს კიდევ არესია. რაც თქვენს რომ თავდაცვის მინისტრი და თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა არ იყო საქმის კურსში, რას აცხადებდა თავდაცვის სამინისტრო, ეს კიდევ უფრო მძიმე შემთხვევაა. თუ საქმის კურსში იყო და ეხლა სიმართლეს არ გვეუბნება, ვინ დაწერა, რატო დაწერა, ვინ ურჩია ქვევიდან, ზევიდან, ესეც ბუნებრივია არ არის კარგი და კიდე ერთ რამეს გაუსმენ მე ხაზი.
მე არ ვაფასებ. თავდაც მის აგერ ახლა დაიწყო მუშაობა, ამიტომ მის ავკარგიანობაზე ამ პოზზე მე ვერაფერს ვერ ვუთქვი, ეს კარგს, ვერ ცუც, ჯერჯერობით. მაგრამ სამოქალაქო პირია თავდაცვის მინისტრი და ჩვენ შეჩვეული ვართ იმას, რომ თავდაცვის მინისტრი არის საჯარო ფიგურა. კანონითაც ასე და სპეცსამსახურებიდან წასული თავდაცვის მინისტრი ჯერ ცალკე ჯარში, ეს მარტო საქართველოში არ ხდება. ცალკე ჯარში ძალიან რთულია მომენტალურად კეთილგანწყობილი იყოს სხვა უწყებაში გაზრდილი ხალხისგან და ამიტომ როგორც წესი ასეთი წარსულის გამოცდილების მქონე ადამიანები ცდილობენ რა შეიძლება ღია იყოს და თავი მოაწონონ საზოგადოებასაც და ოფიცრებს. ამიტომ ნახოთ ხო დაკვირდა იმედია ვიზუალურადაც ვიხილავთ. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემა რეზუმეა დასრულებულია. დანამატების თემაზე საუბარს გავაგრძელებთ. გადაცემაში მოკლედ ჩართვა. დაგვირეკეთ გამოთქვით თქვენი მოსაზრები. მე ერთ საათით გემშვიდობთ. მადლობა.